მობრძანდით, მაკა მაკაცარია, მობრძანდით, თქვენც მობრძანდით. ვაჟა მაღლაკელიძე, ირაკლი ბარათაშვილი. მობრძანდით, გთხოვთ, დაბრძანდით. რა თქმა უნდა, ეს იყო პრემიერა ჩვენთან. ო, აბა რა. აბა ეხლა პოსტალიონში სხვანაირად როგორ იქნებოდა და ძალიან ლამაზი ესე ერთი რაღაცა პერფორმანსი, ძალიან მოუხდა. ქალაქური პერფორმანსი. ქალაქური, თბილისური რაღაცა ძალიან მოუხდა ამ სიმღერას. როგორ ბრძანდებით? როგორ ხართ? მოგვესალმეთ. მოგესალმებით პოსტალიონს პოსტის შესანიშნავი გადაცემა. ეს თუ შეიძლება ისედაც ის. და მინდა დღეს მამაჩემის დაბადების დღეა და მიულოცოთ, მამაჩემს ნოდარი ჯავახიშვილს მიულოცო დაბადების დღე. ვალმა ჯანმრთელად მიმყოფოს. კი ბატონო, უერთებით რა თქმა უნდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გაიხარეთ, გაიხარეთ. ახლა გვითხარით დიასთან ერთად როგორ მოხდა თქვენი ასე ვთქვათ გადაკვეთა შემოქმედებითი მიზნების? მოკლედ, ჯერ გეტყვით სიმღერის თაობაზე. კომპოზიტორი გახლავთ. კი ბატონო. მადონა ორქიაშვილი. მის დაწერა კომპოზიტორ შემსრულებელი სტუდიაში ჩაიწერა, ანუ ზაზა გოჩიტაშვილის სტუდიაში და მერე გავაკეთე მასტერინგი ზურა სირბილაძის სტუდიაში. აჰა, ეს რამდენი ხანი სიტყვებიც მადონას ეკუთვნის, კი. აბა ვინ დარჩა კიდე ვინც არ იყო და თქვენც მიიღეთ მონაწილეობა სიმღერაში. დიდი მადლობა რა თქმა უნდა ჩვენს ახალგაზრდა პერსპექტიულ მოცეკვავეებს, ლომები, ვეფხვები, შევარდნები. აჰა. დია ანსამბლი, ჯგუფი დია, რომელიც რა ვიცი, დიდი ხანია მოღვაწეობთ ერთად, ვიწევს ხოლმე კორპორატიულებზე, რა ვიცი, გასტროლებია თუ რაღაც ერთად სიმღერა ცეკვა და ასე მოვდივართ მოკლედ. დიდი ხანია ვიცნობ ამ. კი, მე სხვათა შორის აი მაკასთან ხშირად მქონია გადაკვეთა საცეკვაო სასიმღერო ამბებში, საღამოებზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან გამიხარდა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ. აბა, როგორ იყო ეხლა თქვენი დაკავშირება ეგ რომ არ ყვება თვითონ სპეციალურად აი ეს მიკროფონი? დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მიხარია რომ ვიღებთ მონაწილეობას ერთად, იმიტომ რომ ჩვენი ქართული ცეკვა სიმღერა ყოველთვის უნდა ყვაოდეს. რა თქმა უნდა. ჩვენი ქართული ცეკვა, ქართული სიმღერა, ქართული ტრადიცია. კი ბატონო, კი ბატონო. მე მოვედი, ჩვენი მეგობრობა დიდი ხანია უკვე დაიწყო და ესე მეგობრულად მოყვებით ამ ხელოვნებას. კი ბატონო, კი ბატონო და მე მგონი კიდე აპირებთ ალბათ ეს ეხლა პირველი ცდა იყო თუ ქონდათ გადაკვეთა? არა, პრემიერაში პირველად ჩაერთვნენ, მაგრამ ისე ზოგადად გვაქვს ხოლმე ნომრები, კი. აბა ბიჭებიც აბა რას გვეტყვით? ავიცნობ კარგად უფრო ახლოს მოგესალმებით. საერთოდ რო არ დაღლილხართ რა აი როგორი დამხეცებული აქვთ ესე იგი და როგორი დაყენებული აქვთ სულ თქვა რომ აჰა ვითომც არაფერი. მე რომ ეცეკვე ახლა ესე ვიქნებ. ეს ჯანსაღი ცხოვრების დამსახურებაა, რა თქმა უნდა, პირველ ახლოს მიკროფონი. აბა ესე კი არ არიან კახეთში, იქო, აქო. გუშინ ისეთი ღვინო დავლიო და ამბავი. მშვენიერი. ეგეც ხანდახან ხდება ხოლმე აუცილებლად. ქართულ კულტურასთან ახლოს არის ყველაფერი და რავი, პირველ რიგში მოგესალმებით. თქვენ გადაცემას მივესალმები, ძალიან კარგი ხართ, მაგრები ხართ, ვალიშიკობთ ხოლმე, ასე რომ ვთქვა. მადლობა, მადლობა. რა ვიცი, ჩვენი ცეკვით, ჩვენი კულტურით გვინდა რომ ჩვენი სამშობლო წარვადგინოთ როგორც საქართველოში, ასევე საზღვრებგარეთაც, რადგან ძალიან დიდი როლი აქვს ჩვენს ყოფნას, ჩვენი ერისთვის, იმიტომ რომ ჩვენი ტრადიცია არის პირველ რიგში. ნამდვილად. დაუვიწყარი, რომელსაც მსოფლიო აფასებს და თამამად მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ქართული ხალხური სიმღერით და ცეკვით ნომერ პირველები ვართ, მე მგონი. კი ბატონო. და აქედან გამომდინარე ვასრულებთ იმ როლს, რომელსაც ჩვენი სამშობლოს ტრადიციები და ისტორია ქვია. ასე რომ აბა. მოგესალმებით ყველას, მადლობთ რომ მოგვიწვიეთ. ჩვენ რავი, დიდი ხანია ვიცნობთ, მეგობრობთ. ახლოს ცოტა მიკროფონი. ვიცნობთ, მეგობრობთ, საქმითაც ბევრჯერ გვქონია ურთიერთობა. მართალია დღეს ესე სასცენო პრემიერა პირველად შეგვიდგა, მაგრამ აწი და აწი უფრო ბევრი რამ გვექნება წინ. ო, ეს საინტერესო იქნება. არის რაღაცეები კიდევ. გეგმები არის, ხო? მაგას ბატონი ნუკრი მე. კი, კი, აუცილებლად. სხვა რა უნდა გითხრათ, ქართული ცეკვა მსოფლიოს აღიარებულია და ჩვენც ვაგრძელებთ ამას, მივყვებით შეძლების დაგვარად. მადლობა და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ანა გაიხარეთ, კი ბატონო. კი ბატონო. გეგმები როგორ? აბა ნუკრი მოგვიყევი. არა იყოს მიკროფონი. გეგმები რა, ვწერ სიმღერებს. გეგმები რა, წერ სიმღერებს და მღერი, რა. არა, ნუ ახლა ახლებს. მე არ ვწერ, მაგრამ ვაწერინებ. მე მაგდენი არ შემიძლია. რა ვიცი, კიდე ახალი ის არის, რომ. ანსამბლ ყარაჩოხელებში გადავედი. კიდე. ყარაჩოხელებში ვარ უკვე ანსამბლში. კი ბატონო. აშუღები ჩემი მეგობრები არიან, ისევ ერთად რა თქმა უნდა გვაქვს მეგობრობა კიდევაც საქმეშიც, მაგრამ ნუ რა ვიცი. ბიჭებთან ვიყავი უბრალოდ და დავბრუნდი ეხლა ისე მათთან. კი ბატონო. რა ვიცი, ჩვენც ვაკეთებთ ეხლა ყარაჩოხლებიც რაღაც ახალს რაღაცეებს. მოკლედ ესე იგი, ნებისმიერი სიტუაციიდან შეგვიძლია დავპატიჟოთ ნუპრი ჩვენთან. აშუღებთან, ყველასთან ერთად გელოდებით. 1 2 3 ცეკვებით და სიმღერებით, ესე იგი მზადყოფნაში ვართ ყოველთვის სტუმრობისთვის. ეხლა გადავერთე კიდე ესტრადის გარდა მე კონსერვატორია მაქვს დამთავრებული, ანუ კლასიკური. კი ბატონო. ეხლა ჩავწერე ნეაპოლიტარული სიმღერა, ძალიან ლამაზი. ინკოგნიტო დავტოვებ ჯერჯერობით. აჰა, ჯერჯერობით. დღეს რა სიმღერას შეგვისრულებ ეხლა კიდე? დღეს ეს სიმღერა თოვლზეა, ანუ. თოვლზე. თოვლზე. მე გავაკეთე ფონოგრამა, ეხლა სტუდიის გაკეთებას ვაპირებ, უკვე ვიყიდე ნუ რაღაცები შევიძინე და ფონოგრამა ჩემი გაკეთებული ამ სიმღერა. ეს იყო ზაზა გოჩიტაშვილის. აა, კი ბატონო. და აი ეხლა ეს ფონოგრამა ჩემია, რა ვიცი. კი ბატონო. ჩემი ფასედთან როგორია? აუცილებლად შეგიფასებთ მიკროფონი და ჩვენ ეხლა მოცეკვავები უნდა დავასვენოთ, ხო? ამჯერად მხოლოდ მოსმენით დავკმაყოფილდებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. რა თქმა უნდა. მადლობა თქვენ, მადლობა გისურვებთ ბევრი ნომერი ესე ერთობლივად, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზია. უღრმესი მადლობა. ნუპრი ჯავახელი. მადლობა დიას. სცენა. ჩვენ მოусმინოთ და დავტკბეთ. თოვლი მოსულა ფიფქები ცვივა, ხედავ როგორ აცივდა. შენ კი მაინც ისევ მიდიხარ. ნუ მიმატოვებ ბეღურა ჩიტო, ვერ გადავიტან ზამთარს. დარჩი ჩემთან, ნუ სად ნუ წახვალ. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. გაუჩინარდი თოვლში პატარა, შენ ვერ შეწვდები ვერა. დარჩი ჩემთან, ნუ სად ნუ წახვალ. მე ვერ გავუძლებ ზამთრის სიცივეს, მე უშენობა მტანჯავს. დარჩი ჩემთან, ნუ სად ნუ წახვალ. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. ვხედავ თოვლი მოსულა, ვხედავ ფიფქები ცვივა, ოცნებები არ ვისრულდება. .